მოგესალმებით, მე ვარ ლიკა ჭკადუა. ლექსი საუკეთესო მამას. მე მეგონა რომ გაზაფხული მოჰყავდა მამას, რომ მისი ნებით აშენებდნენ მერცხლები ბუდეს, რომ ყველა მამა ერთად სადღაც დიდქარ ხანაში თვითონ კერავდა შვილებისთვის ნამოსის ქუდებს. მე სულ მჯეროდა მამაჩემი არ გავდა სხვისას, რომ მამაჩემი დაადნობდა მთასაც და კლდესაც, მოერეოდა უზარმაზარ ცხრათავა დევსაც და ვეღარავინ შეურხევდა თმის ერთ სალ ღერსაც. მე დღემდე მინდა, რომ ცხოვრება გავდეს ბავშვობას და რომ ამ ქვეყნად აღარ იყოს შური და მტრობა. იმ ბავშვობაში სხვანაირი ლურჯიცა ქონდა, იმ ბავშვობაში აღარ იყო შიში და ბოღმა. ბოლომდე რჩება მამაშვილის დიდი ქომაგი, თითქმის ყოველ დღე ემატება თმებზე სივერცხლე. ვისაც მამა ყავს, ცხოვრება აქვს თითქოს ორმაგი, სადაც მამაა, არაკლდებათ ბავშვებს სიკეთე. სადაც მამაა, ბრუნდებიან უკან ვერცხლები და ჟივჟივებენ ბეღურები ვარდის ბუჩქებზე, სანამ მამა მყავს, ეს სამყარო ჩემთვისაც ბრუნავს, სანამ მამა მყავს, უდარდელად ვივლი ქუჩებზე. მე მეგონა რომ გაზაფხული მოჰყავდა მამას, როცა დედასთვის ერთი კონა ია მოჰქონდა. მამის სიმტკიცე დღემდე მმატებს საოცარ ძალას. მამა ყოველ წამს სულს უსიტყვოდ ჩემთვის დათმობდა. დიდი მადლობა, ნახვამდის.